ალბათ დამეთანხმებით რომ ობობა ერთ-ერთი ყველაზე შემზერავი არსებაა. მისი დანახვისას ყველას ავტომატურად გვინდება გავჭყლიდოთ ან უნიტასში ჩავრეცხოთ. თუმცა ამის გაკეთება არ შეიძლება. მიზეს კი დღევანდელ ვიდეოში გაიგებთ. ასე რომ წინასწარ გთხოვთ რომ მოიძონოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი, რათა არ გამორჩეთ მორიგის საინტერესო ვიდეოები. ახლა კი დაუძღოთ. ობობები, რომლებიც ქუჩაში ცხოვრობენ, როგორც წესი არ გვაღელვებს. არანაირი სურვილი არ გვაქვს რომ ისინი დავხოცოთ. მათ უბრალოდ გვერდს ვუვლით. თუმცა როდესაც ობობები ჩვენს სახლში, განსაკუთრებით კი ჩვენ სიახლოვეს არიან, მაშინვე დიდი სურვილი გვაქვს რომ რაც შეიძლება მალე მოკლათ. რადგან არც ჩვენგანს არ სურს რომ ეს საზიცხარი არსება სახლში ყავდეს. თუმცა ყველაფერი ასე მარტივად არ არის. უმჯობესია ობობები არ დახოცოთ. გეთანხმებით, ისინი ძალიან საშიშად გამოიყურებიან. თუმცა რეალურად ეს არსებები ძალიან სასარგებლოები არიან. ისინი ჩვენს პლანეტის ეკოსისტემაში ძალიან დიდ როლს თამაშობენ. არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ობობები მტაცებლები არიან და ისინი უამრავი სახის მწერებს ჭამენ. გარდა იმისა, რომ ობობები ამ მწერებით იკვებებიან, ისინი ასევე თავიდან გვაშორებენ ისეთ მწერებს, რომლებსაც სხვადასხვა დაავადებები გადააქვთ. მაგალითად, როგორიცაა მალარიის გობო, რომელიც, რა ძალიან უცნაურადაც არ უნდა ჟღერდეს, ყველაზე მომაკვდინებელი არსება მთელ ზედამიწაზე. ყოველწლიურად ასობით ათასი ადამიანი კვდება მალარიით, ხოლო რამდენიმე ათეული მილიონი ინფიცირდება. ობობების არარსებობის შემთხვევაში ეს სტატისტიკა გაცილებით მაღალი იქნებოდა. თუმდაც მწერს არ გადაჰქონდეს დაავადებები, ობობა სახლში ანადგურებს სხვა არასასურველ მწერებს, მაგალითად როგორიცაა ბუზი. ალბათ ყველას ჰქონიათ შემთხვევა, როდესაც თქვენს ოთახში ბუზი შემოფრინდა და მის მოკლას ვერანაირად ვერ ახერხებთ. ის უბრალოდ აბზუის აქეთ-იქით ნერვებს გიშლით. თუ თქვენ სახლში ობობაა, ასეთი არასასურველი მწერების რაოდენობა საგრძნობლად დაბალი იქნება. თუმცა თუ თქვენ მაინც ყველანაირად ცდილობთ სახლში სისუფთავე შეინარჩუნოთ და გონიათ რომ თქვენ საყვარელ ბინაში ობობები არ ცხოვრობენ, იმედი უნდა გაგიცრუოთ. მეცნიერებმა ამერიკის ერთ-ერთ შტატში ჩაატარეს პატარა გამოკვლევა, რის ფარგლებში დეტალურად დაათვალიერეს 50 ბინა და აღმოჩნდა რომ აბსოლუტურად ყველა სახლში ცხოვრობდა რამდენიმე ობობა. ასე რომ თუ თქვენ სახლში გაბმული აბლაბუდა არ მოგცონთ, შეგიძლიათ უბრალოდ მოვაშოროთ. ამის გამო ობობა დიდად არ გაბრაზდება. უბრალოდ ის სხვა ადგილის მოძებნის ხაფანგის დასაგებად. საშუალო ზომის ობობა აბლაბუდას დაახლოებით 9 საათში ქსოვს. ობობის მოკვლა კიდევ ერთი მიზეზის გამო არ შეიძლება. ის შეიძლება მოულოდნელად გამრავლდეს. ხოლო თუ ადამიანი არაქნოფობია, ეს მისთვის ნამდვილი ჯოჯოხეთი იქნება. საქმე იმაშია, რომ ზოგიერთი სახეობის ობობა შთამომავლობას საკუთარი სხეულით ატარებს. ეს იქამდე გრძელდება, სანამ პატარა ობობები არ გაძლიერდებიან. ამიტომაც დამიჯერეთ, ასეთი ობობის მოკვლა ნამდვილად არ ღირს, რადგან ძალიან შემზარავი სანახაობაა. ხოლო თუ მეცნიერული მიზეზები არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ობობების ხოცვა შეწყვიტოთ, მაშინ ცრურწმენებზე გადავიდეთ. უცნაურია, მაგრამ უამრავ ადამიანს დღემდე შეერა ცრურწმენების. ამიტომაც ეს ინფორმაცია შეიძლება მათ გამოვადგეთ. ძველად შეროდათ, რომ ობობები სახს იცავდნენ ბოროტის უვლებისგან, ხოლო ობობის მოკვლა იზიდავდა ყველანაირ უბედურებას. კიდევ ერთი ცრურწმენის მიხედვით, სახლში შემოსულ ობობას სურდა სახლის მფლობელისთვის გარკვეული ინფორმაცია მიეწოდებინა. და თუ ასეთ ობობას მოკლავდნენ, ვერასდროს გაიგინდნენ თუ რისი თქმა უნდოდა. ასევე ძველად ობობის ქსელს სამკურნალოდ იყენებდნენ და ის ადამიანი, რომელიც ობობას მოკლავდა, ავადმყოფობას უწინასწარმეტყველებდნენ. ხოლო კიდევ ერთი ცრურწმენის მიხედვით, ობობას აბლაბუდა იზიდავდა ბედნიერებას და ოჯახის კეთილ დღეობას. ხოლო თუ სახლში ობობა არ იყო, ბედნიერებასაც ვერავინ მოიზიდავდა. ვიცი, ახლა რამდენიც არ უნდა ვილაპარაკო, არ ამგონია დამოკიდებულება შეგეცვალოთ ობობების მიმართ. თქვენ ისევ გააგრძელებთ მათ გაჭყლეტვას და ამაში გასაკვირი არაფერია, რადგან უამრავ ადამიანს ობობი ძალიან ეშინია. ოდესმე გაგჩინიათ კითხვა, კი მაგრამ ადამიანებს ობობების ასე ძალიან რატომ ეშინიათ? ვფიქრობ, საკმაოდ საინტერესო კითხვაა, ასე რომ მოდით ვუპასუხოთ. როგორც მეცნიერები ამბობენ, ისევე როგორც სხვა უამრავი შიში, ობობის შიშიც ჩვენი წინაპრებისგან მოყვება. როდესაც ჩვენი შორეული წინაპრები ობობებს აკვირდებოდნენ, მიხვდნენ, რომ უამრავი მათგანი შხამიანია და ეს ნაწილობრივ მართალიცაა, რადგან არიან ისეთი სახეობის ობობები, რომლებსაც ადამიანის მოკვლა შეუძლიათ. თუმცა როგორც წესი, ასეთი ობობები ადამიანების სახლებში არ შედიან. მაგრამ თუნდაც ასეთი ობობა შეგხვდეთ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ის ადამიანისთვის საშიშია. უამრავ ობობას არ აქვს იმდენად ძლიერი ყბა, რომ ადამიანის კანი გაჭრას. და ეს ლოგიკურიცაა,
რადგან ბუნება რატომ ისცემდა ობობას ძლიერ ყბებს, როდესაც მხოლოდ პატარა ზომის მწერებზე ნადირობს. ზოგადად, ობობის საშიშროებაზე ყველა გადამეტებულად საუბრობს. მსოფლიოში 50,000-ზე მეტი სახეობის ობობა არსებობს და მათგან რეალურად შხამიანი და მომაკვდინებელი ობობის სახეობა მხოლოდ 30-ია. კიდევ რამდენიმე ათეული შხამიანი ობობა არსებობს, თუმცა ისინი ადამიანის კანს ფიზიკურად ვერ ჭერიან, რომ შხამი შეუშვან. მოსახლეობის უმრავლესობა ვერ არჩევს ობობას და სწორედ ამიტომ გგონია, რომ ყველა ობობა შხამიანია, თუმცა რეალურად ასეთი ობობები ძალიან ცოტანი არიან. თუმცა არსებობს კიდევ ერთი თეორია, რომლის მიხედვითაც ობობი შიში თანდაყოლილია და ამას ვერაფერს უზავთ. ზოგი ადამიანი უბრალოდ ლახავს ამ შიშს, ხოლო ზოგიც ვერა. ეს თეორია დაამტკიცეს ექსპერიმენტით, რომელიც მცირეწლოვან ბავშვებზე ჩაატარეს. მათ ჯერ წარმოდგენაც არ ჰქონდათ, თუ რა არის ობობა. ბავშვებს აჩვენეს რამდენიმე ობობის ფოტო, როდესაც ბავშვები ამ ფოტოს უყურებდნენ, თვალის გუგები გაუფართოვდათ. ასევე აუჩქარდათ პულსი და ნერვიულობა დაიწყეს. ამ ექსპერიმენტის შემდეგ მეცნიერები ვარაუდობენ, რომ ობობის შიში თანდაყოლილია და არა მოგვიანებით შეძენილი. რეალურად ობობებში არა მარტო მათი შესაძლებლობები გვაშინებს, არამედ ვიზუალიც. ეს საზარელი თვალები, უამრავი ფეხები, ბუსუსები და უცნაური მოძრაობები. ეს ყველაფერი ადამიანში ძალიან დიდ შიშს იწვევს. მეცნიერები ფიქრობენ, რომ ადამიანების უმრავლესობა ზიზღი ერევა შიშის გრძნობაში. რეალურად ადამიანებს კი არ ეშინიათ ობობის, უბრალოდ იმ დონემდე ეზიზღებათ, რომ გაუაზრებლად ერევა შიშის და ზიზღის გრძნობა ერთმანეთში. არაქნოფობიაში ასევე დიდ როლს თამაშობს მითები, რომელიცაც უამრავ ადამიანს ჯერა. ზოგიერთი მათგანი წარმოიშვა მაშინ, როდესაც ბავშვობაში უფროსები გვიყობოდნენ ამბებს ობობებზე. ზოგიერთის ფილმებში ან მულტფილმებში გვაქვს ნანახი. რაც არ უნდა იყოს, მითები დიდ როლს თამაშობენ. მაგალითად, ერთ-ერთი პოპულარული მითის თანახმად, ობობები ღამღამობით ადამიანს ყურებში და პირში უძურებიან. სიმართლე რომ ვთქვათ, ეს მითი რეალობასთან ცოტათი ახლოსაა. ყოფილა შემთხვევები, როდესაც ობობები ადამიანის ყურში შემძვრალან. თუმცა ეს იმდენად დიდი იშვიათობა, რომ ყურადღება არც უნდა მივაქციოთ. ხოლო რაც შეეხება პირში შეძრომას, ეს სრული ტყუილია. სავარაუდოდ ვიღაცას ობობა აერია საწოლის ტკიპში, რომელიც მართლა შეიძლება, რომ ადამიანს პირში შეუძრვის და გადაყლაბოს. ობობას საერთოდ არ ვაინტერესებთ არც ჩვენ და არც ჩვენი საწოლი. ამბობენ, რომ ეს უაზრო მითი გაავრცელა ერთ-ერთი ჟურნალის რედაქტორმა. მას აინტერესებდა, რამდენად იოლად აიჯერებდა ხალხი ინტერნეტში დაწერილ ტყუილს. და საბოლოოდ, როგორ ჩანს, ხალხს დღემდე სჯერა, რომ ღამღამობით ობობებს ყლაპავენ. ხოლო არსებობენ კიდევ ისეთი ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ობობა ადამიანის ყურში ძვრება და შიგნით კვერცხებს დებს. ასეთი სცენარის წარმოდგენაზე შეუძლებელი არ შეგეშინდეს. ხალხი ფიქრობს, რომ მათ დაახლოებით ასეთი რამ მოუვათ, როგორც ფილმ ბურუსშია. მაგრამ რა თქმა უნდა, არ უნდა იდარდოთ, რადგან ობობა ასეთ რამეს არაზრუს გააკეთებს. ისინი კვერცხებს დებენ სპეციალურ აბლაბუდებში ან საკუთარ ბუნაგში. კიდევ ერთი საშინელი მითი ობობების შესახებ არის ის, რომ ობობები აბსოლუტურად ყველგან არიან, სადაც არ უნდა იყოთ. თქვენგან მაქსიმუმ 1 მეტრში ობობა აუცილებლად იქნება. მართალია, პლანეტაზე ძალიან ბევრი ობობა ბინადრობს, თუმცა არ ამგონია კვადრატულ მეტრზე ძალიან ბევრი ობობა ცხოვრობდეს. კი, შეიძლება ველურ ბუნებაში ობობა ხშირად შეგხვდეთ, ან აგარაკზე, რომელსაც ყურადღებას ხშირად ვერ აქცევენ, მაგრამ ქალაქში ამის საშიშროება თითქმის არ არის. და რომც იყოს, იცოდეთ, რომ ობობას ოდნავადაც არ აინტერესებს ადამიანი. ის თავისი ცხოვრებით ცხოვრობს და ცდილობს, რაც შეიძლება მეტი მწერი დაიჭიროს. მას არ აქვს რაიმე საიდუმლო გეგმა, თუ როგორ უნდა დაესხას თავს ადამიანს. ასევე, ობობას ადამიანის უფრო მეტად ეშინია, ვიდრე ჩვენ ობობების. ამიტომაც უმჯობესია ეს შიში დაუძლიოთ, რა ძალიან რთულიც არ უნდა იყოს. ამასობაში დასასრულს მიუახლოვდით, იმედი მაქვს მოგეწონათ ვიდეო. თუ ეს ასე იყო, არ დაგეზაროთ დალაიქება და არ ხის გამოწერა, რათა არ გამორჩეთ მორიგი საინტერესო ვიდეოები. მეკიდროები და გემშვიდობებით. ნახვამდის.